Სამშვიდობის ტელეკომპანია Rionis პირდაპირ ეთერშია დღის ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც ჩვენი შემოქმედებითი გუნდი და მე, გიორგი ნემსიწვერიძე წარმოგიდგენთ. ყოველ დღე ჩვენ გაგაცნობთ დღის ყველაზე მნიშვნელოვან თემებს COVID-19-თან დაკავშირებით. Რატომ ვერ მიიღო დახმარება ქუთაისში რეგისტრირებული სოციალურად დაუცველი ოჯახების 80%-მა? მონაცემები ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელმა გააჟღერა. ორგანიზაციის წევრებმა ყოფილი სამხატვრო სკოლის შენობაში შესახლებულებთან ერთად აქცია გამართეს, რაც ამბობენ ბრალდების საპასუხოდ ქუთაისის მერიაში. ეკა შალამბერიძე და მირზა კუჯუხიძე დეტალებით. ავარიული შენობა, დაბზარული კედლები, აყრილი იატაკი, ეს საყოფაცხოვრებო პრობლემების ჩამონათვალის მხოლოდ ნაწილია, რომელშიც ყოფილი სამხატვრო შენობაში შესახლებულები ცხოვრობენ. შენობაში შესვლისთანავე ჩნდება განცდა, რომ აქ დრო დიდი ხნის წინ გაჩერდა. ოჯახებს არ აქვთ ელემენტარული საყოფაცხოვრებო პირობები, ბუნებრივი აირი და საპირფარეშოც კი. ჭერიდან ჩამოსულ წვიმას კი ოთახებში ქოლგებით ებრძვიან. როგორც გარეთ წვიმს, ისე სახში წვიმს. აქ თუ ჯერ რა მქონდა და რაც მქონდა, ყველაფერი გაფუჭდა. აღარც ის ვარ გარციკეტება, არც იღება არაფერი. უცდი აგერ ხან ქოლგამა გაშვილი და ხან არ გადავედი იქით ოთახშიაც ჩამოდის წყალი, აქედან გადის წყალი და თავზე მაწვებს. ადგილობრივების პრობლემები ახალი არაა, თუმცა მათი განაცხადება ამჯერად ანტიკრიზისულმა გეგმამ გამოიწვია. ამბობენ, რომ პანდემიის პირობებში მათ სახელმწიფოსგან არანაირი დახმარება არ შეეხოთ. პირობები არის აუტანელი. სველი წერტილები არ არის, წყალი ახლა შემოვიყვანეთ აგერ თითქმის 1 წელია და საშინელება, ზევით ყველაფერი ჩამოყრილია და მტვერს მიაქვს ყველაფერი. რაც იყო დახმარება ამ პანდემიის დროს ჩვენ არ შეგხვებია. მივმართეთ მუნიციპალიტეტსაც მიმართეთ, მასაც მიმართეთ, რა ქვია, სობეში, მაგრამ თქვენ არ შეგეხებათ, იმიტომ რომ საერთო ბალანსზე ხართ. ამიტომ არც ეს შეგვეხო. 65,000 ზევით ქულაო, მას ერგებაო ეს დახმარება, რაც იყო გამოყოფილი პანდემიის დროს. ჩვენ ყველაზე ღარიბი ფენა ვართ აქ. 65,000 კი არა, 40,000 არ ცილდება ჩვენი ქულები თითქმის და ჩვენ რა ვქნათ? მარტო არჩევნები როცა მოდის, მოდიან პარტიები და აკვირდებიან, ეს ასე იქნება, ის ისე იქნება და დამთავრდება არჩევნები და ქრება სულ ყველა. რითი არსებო არ ვიცი, ეს პენსიას გარდა არაფერი დახმარება არ მაქვს. ესაა ჩემი ყველაფერი. ყავს 6 შვილი და 10 შვილი, 13 შვილი. იმათაც ხო უნდათ, ისინი ყველგან უმუშო, ახლა ისეთი თქო რომ ყველა უმუშობრები ვარ. თუ რამე დახმარება შეუძლია დაგვეხმარონ. მე უკვე შვილო წალობ 28 წელიწადია შვილო. არ მინდა ვიტირო და ისა. 27 წელიწადი ორი სახი დავტოვე შვილო, რამ გაფრიალები ოთახები და ორი სათულიანი სახლები მქონდა. და დღეს ასე მოწოლებენ. ფულარი, რასაც ქვია, საერთოდ არავინ არ შეგხმიანებია და არც მოუდანე. საპირფარეშო არ გვაქვს. ამ დღევანდელ დღეს ქვეყანა აღორძინდა და დამოუკიდებლობა და რას არაკეთებენ და ასე ცხოვრება თუ შეიძლება. თუ არის ქვეყანა ისეთი, ვისაც ცხოვრობს ქალაქში და ტუალეტი არ ხონდეს. ადგილობრივებს სოლიდარობა დღეს ლეიბორისტული პარტიის წევრმა ირაკლი კიკვაძემ გამოუცხადა. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი სოციალურად დაუცველებთან იმყოფებოდა. მან სახელმწიფო მსგავსი მოწყვლადი ჯგუფების უყურადღებობაში კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. ირაკლი კიკვაძემ კონკრეტული ციფრებით ისაუბრა და აღნიშნა, რომ იმ ფონზე, როდესაც ბიუჯეტში პანდემიის პირობებში დაახლოებით 5 მილიონი ლარის ღირებულების ეკონომია გაკეთდა, ადგილობრივ ხელისუფლებას აქვს ფინანსური რესურსი, რომ ამ ოჯახებზე ერთჯერადი 600 ლარიანი კომპენსაცია გასცეს. ქუთაისში არსებობს 2500-მდე სოციალურად დაუცველი ოჯახი და მთავრობის ეგრეთ წოდებული ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით მათი 80% დარჩა სრულად დახმარების გარეშე. 1904 ოჯახმა ვერ მიიღო ვერანაირი დახმარება, რადგანაც დაუწესა უსამართლო და დისკრიმინაციული კრიტერიუმები მთავრობამ. გამოსავალი არის იმაში, რადგანაც მთავრობამ ხელები დაიბანა, თვითმმართველობამ გასცეს ერთჯერადი კომპენსაციები იმ ოდენობით, რა ოდენობის კომპენსაციაც გასცა მთავრობამ სხვა მოწყვლად ჯგუფებზე. ამის საშუალება თვითმმართველობას აქვს, დაახლოებით 5 მილიონის ეკონომია კეთდება უკვე ბიუჯეტში COVID პანდემიის გამო და მისი მესამედი არის საჭირო, რომ ეს ადამიანები ერთჯერადად დაკმაყოფილდნენ. ჩვენ თემასთან დაკავშირებით ქუთაისის ადგილობრივ თვითმმართველობას მივმართეთ. მერიაში ლეიბორისტული პარტიის მოთხოვნას პოლიტიკურ სპეკულაციას
უწოდებენ და აღნიშნავენ, რომ ადგილობრივ თვითმმართველობაში სოციალური ჯგუფებისთვის COVID პანდემიის პირობებში მნიშვნელოვანი დახმარება გაიცა. ეს განცხადება არ შეესაბამება სიმართლეს და ეს არის აპოლიტიკური სპეკულაცია, ალბათ ქულების დასაწერად და მისაღებად და მინდა განვაცხადო, რომ ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერია შეძლებს და გვარად ამ COVID ვირუსთან დაკავშირებით დაეხმარა, რა თქმა უნდა, ქალაქ ქუთაისში რეგისტრირებულ და მცხოვრებ ბენეფიციარებს. კერძოდ მინდა აღვნიშნო, რომ სასურსათო ამანათები გადაეცა და რამდენჯერმე დაურიგდა 70 წელს გადაცილებულ მარტოხელა პენსიონერებს, მარჩენალ დაკარგულებს, მრავალშვილიან ოჯახებს, მარტოხელა დედებს, პირველი ჯგუფის ინვალიდებს, ომისა და სამამულო ვეტერანებს და აგრეთვე სხვათა შორის საბავშვო ბაღების აღსაზრდელებს 8500 აღსაზრდელს დაურიგდა სასურსათო ამანათები. გარდა ამისა, სოციალურ საკითხთა სამსახურიდან სოციალურად დაუცველ მოქალაქეებზე გაცემული იქნა სააღდგომო ნობათები 2750 პირზე. ხოლო რაც შეეხება მადლიერების სახლის ბენეფიციარებს, მოგეხსენებათ, რომ გადაადგილების შეზღუდვის თვალსაზრისით ეს ბენეფიციარები ვერ მოდიოდნენ მადლიერების სახლში და მათ ადგილზე მიჰქონდათ პროდუქტები და ის ბენეფიციარები, რომელთაც არ შეეძლოთ საკვების მომზადება, ჩვეულებრივად ცხელი კერძები მიჰქონდათ სახლში. პანდემიის გამო ხელისუფლება მოქალაქეების დასახმარებლად 3 მილიარდ ლარამდე თანხა გამოყო, თუმცა დახმარების მიმღებთა შორის ყველაზე დაუცველი ფენები ვერ მოხვდნენ. საქართველოს როგორც ტურისტული ქვეყნის შემდგომი ბრილიანტი. ამ სიტყვებით ქვეყნის პრემიერმა კურორტ წყალტუბოს მომავალზე ისაუბრა. 2019 წლის 29 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით წყალტუბოს აღორძინების მასშტაბურ პროექტზე დაიწყო საუბარი. პროექტის მიხედვით 22 სანატორიუმისა და 9 აბანოს გამოსყიდვა და სრული რეაბილიტაცია იგეგმებოდა. დღის ამბები დაინტერესდა, რა ხდება საკურორტო ქალაქში და მიმდინარეობს თუ არა სამუშაოები. ეკა შალამბერიძე და მირზა კუჯუხიძე იმყოფებოდნენ დღეს წყალტუბოში. რა კეთდება პროექტის ფარგლებში? ნახეთ სიუჟეტი. ტუბო როგორც ტურისტული ბრენდი უკვე ჩამოყალიბებულია, მას ჭირდება იმ ძველი ისტორიის აღდგენა, თანამედროვეობის გარკვეული, ასე ვთქვათ, ხარისხის ნიშნის დამატება და ეს ყველაფერი იქნება. რამდენად იქნება და დაიბრუნებს თუ არა ძველ დიდებას და ისტორიას წყალტუბო როგორც საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული კურორტი? ამაზე უკვე ოპოზიციაში ბევრი კითხვის ნიშნები აქვთ. ევროპული საქართველოს წევრი სევერიან გორდულაძე ამბობს, რომ წყალტუბოს აღორძინების პროექტის დაანონსებიდან დაახლოებით 10 თვის თავზე კურორტის განვითარების გეგმა არ არსებობს. ოპოზიციონერი დეპუტატი ამბობს, რომ ამ დრომდე ქალაქში მხოლოდ გზები კეთდება და დაანონსებული მასშტაბური პროექტი მორიგ სიცრუეს გავს. განცხადების შემდეგ არანაირი ცვლილება ჩვენ არ გვაქვს. მეცაც გეტყვით, ესე იგი, ამიმდინარე წლის მარტის თვეში ტენდერი, რომელიც წყალტუბოს განვითარების გეგმასთან დაკავშირებით იყო, ესეც კი არ შედგა. ჩვენ საკრებულომ რამდენიმე დღის უკან მივეცით თანხმობა კიდე სახელმწიფომ მოგთხოვა, რომ თავიდან გამოაცხადონ ტენდერი, ფაქტურად არ არსებობს გეგმა. ესე იგი, რადგან გეგმა არ გვაქვს, არაფერიც დაწყებული არ არის. ნახავთ ყველა სანატორიუმი, რომელიც არის იგივე მდგომარეობაში, სავალალო მდგომარეობაში, როგორც იყო. აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით რეალურად არაფერი არ ხდება. ეგ არის განცხადების დონეზე. წინა კვირასაც პრემიერმა გააკეთა, რომ მარგალიტია წყალტუბო, ვიცით ბატონო მარგალიტი როა, ვიცით ბაჯაღლო როა, ვიცით ოქრო როა, მაგრამ შედეგი ჩვენი ბაჯაღლო და მარგალიტი ფუჭდება. ერთადერთი ახლა წყალტუბოს რაიონში რაც კეთდება, ერთადერთი კეთდება მხოლოდ ბეტონის გზები. მორჩა მეტი არაფერი არ კეთდება. გაცილებით ოპტიმისტური პოზიციები ისმის მთავრობიდან. რამდენიმე დღის წინ ქუთაისში სტუმრად მყოფმა პრემიერმა ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ პროექტის განხორციელება დროში პანდემიის პირობებში შესაძლოა გახანგრძლივდეს, თუმცა წყალტუბოს როგორც გამორჩეული კურორტის აღორძინება დღის წესრიგში კვლავ აქტიურად დგას. წყალტუბო არის ტურისტული თვალსაზრისით ყველაზე პერსპექტიული მიმართულება, რომელსაც ჭირდება ინვესტიციები. ყველაზე მიმზიდველის ყველაფერთან ერთად. ბევრი თვალსაზრისით. შეიძლება ჩვენ განსაკუთრებით ახლა ამ პანდემიის პირობებში დროში სადღაც ცოტა ჩამოვრჩეთ, მაგრამ წყალტუბო იქნება შემდეგი საქართველოს როგორც ტურისტული ქვეყნის შემდგომი ბრილიანტი იქნება წყალტუბო.
კურორტ-წყალტუბოს აღორძინების პროექტის დაანონსებიდან თითქმის 10 თვის თავზე ჩვენ ადგილობრივების პოზიციით კიდევ ერთხელ დაამინტერესდით. რკინიგზის ყოფილი სანატორიუმის შენობაში შესახლებულ დევნილებში მომავლის უკეთესობის რწმენასთან დაკავშირებით პოზიციები არაერთგვაროვანია. ზოგს წყალტუბოს აღორძინების იმედი აქვს, ნაწილს კი მასშტაბური პროექტის სისრულეში მოყვანის არ სჯერა. როგორ ცხოვრობთ? კითხულობენ საერთოდ. არა, მაგრამ არაფრის იმედი აღარ აქვს ჩვენ. ეგე დამტრეულია ვირთხევით დავარ სავსე და ისე ცხოვრობ დაკან. კედლები დანგრეულია ყველაფერი. ამას თუ ცხოვრება ხია? არაფერია შეტყობია ჯერ. არაფერი. არ მიმდინარეობს ამ პროცესის მშენებლობები. მშენებლობა მიდის იქ, მაგრამ ამდენ ხანია მიდის, ჯერჯერობით პირობებით კი პირდებია, მაგრამ ჯერ. არანაირი პირობებია ხო? ხო, კარტოფილს თუ შევჭამდა ჭრიდობისა მეც რა შეჭამა. ჭამლები, ქვეყნის ჭამლები მაქვს. მას შემდეგ რაც დაანონსდა წყალტუბოს აღორძინება, რაიმე შეიცვალა? ჯერ არა ბებო. მე არ ხედავ არა. ტოლვილები ვართ დედად. ჩვენ გვიჭერს მაგრამ ტოლვილებს და იგენს რა უჭერს ადგილობრივ ხალხს. და 27 წელია ბინებს ველოდებით და ესე იგი ჩვენ ბინებს რომ მივიღებთ იმ წამსვე ესენი შესყიდულია უკვე ეს ყველაფერი ის არის რა ქვია და გააკეთებენ ამას კიდე მოვალ დასათვალიერებლად აქ. აქ წყალტუბოში ქუთაისში აი ასე გვაქვს გაცხადებები დაწერილი და თუ გავძერით ამდენ ხანს, მაგრამ ბოლო 2 წელი ახლა მოლოდინში ვარ. მთელი ახალგაზრდობა გავიდა აი ასე. წყალტუბოში სულ 22 სასტუმრო და 9 აბანო ფუნქციონირებდა. აქედან 15 სახელმწიფოს ბალანსია, დანარჩენს კი კერძო მფლობელი ჰყავს. მიმდინარეობს 8 კორპუსის მშენებლობა, რომლის დასრულების შემდეგ 560 დევნილის განსახლება მოხდება. წყალტუბოს აღორძინების პროექტის ფარგლებში, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ინიციატივაა, 15,000-დან 20,000-მდე ადამიანის დასაქმება იგეგმება. წყალტუბოს მეორე საჯარო სკოლის ყოფილი პედაგოგი აკაკი ტყეშელაშვილის სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას ითხოვს. ქუთაისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების თანახმად მისი სამსახურში დაუყოვნებლივ აღდგენა უნდა მოხდეს. ტყეშელაშვილის სკოლის დირექტორს გიორგი ბენიძეს სასამართლოს გადაწყვეტილების უგულებელ ყოფაში ადანაშაულებს. ამასთან ტყეშელაშვილი განათლების მინისტრს მიმართავს და სკოლის დირექტორს წყალტუბოს რესურს ცენტრის უფროსთან ერთად ნეპოტიზმში ამხელს. ტყეშელაშვილის ადვოკატის განცხადებით მისი დაცვის ქვეშ მყოფი პირის მიმართ მიზანმიმართული კრიმინალი ხორციელდება, რის გამოც პროკურატურას მიმართავენ. წყალტუბოს სკოლის დირექტორი ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილების ჩაბარების შემდეგ შესაბამისად იმოქმედებს. 2020 წლის 24 აპრილს ქუთაისის საქალაქო სასამართლომ გამოიტანა გამამართლებელი განაჩენი დაუყოვნებლივ აღსასრულებლად ჩემი თანამდებობაზე აღდგენის იძულებითი განაცდურის ანაზღაურების შესახებ. შესაბამისად აღნიშნული დოკუმენტაციით მიმართეს სკოლის დირექტორ ბატონ ბენიძეს წერილობით, რაზეც მან განაცხადა მხოლოდ ვერბალური პასუხი, რომ არაფერი არ იცის აღნიშნულ თემაზე, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ და მისი წარმომადგენელი ესწრებოდნენ სასამართლო გადაწყვეტილებას, მე წარუდგინე ასლების სასამართლო გადაწყვეტილების და დაუყოვნებლივი აღსრულების საახსრულებლო ფურცელი, მან ჩემ თანამდებობის აღდგენაზე განმიცხადა უარი, მიმართავ საქართველოს განათლების მინისტრს, ბატონ მიხეილ ჩხენკელს. წყალტუბოს მეორე საჯარო სკოლაში ბატონ ბენიძეს უმაღლესი განათლების გარეშე პიროვნება ყავს დანიშნული მასწავლებლად, მისი მეუღლე ყოველგვარი კონკურსის გარეშე, რომელსაც პრაქტიკოსი მასწავლებლის სტატუსიც არ გააჩნია და ვალდებული იყო კანონის შესაბამისად ბატონი ბენიძე, როდესაც ვაკანტური გახდა დაწყებითი პედაგოგის ადგილი სკოლაში, ეხემძღვანელა მოსწავლეთა ინტერესებით და გამოეცხადებინა კონკურსი, მაგრამ რატომღაც მისი მეუღლე, რომელსაც მაძიებლის სტატუსიც არ აქვს და პრაქტიკოსი მასწავლებელზე ხომ ზედმეტია საუბარი, დანიშნა პედაგოგად და ის პიროვნება, რომელსაც უმაღლესი განათლება არ აქვს, ძალიან ახლო ოჯახური ნათესაური კავშირი აკავშირებს ბატონ რესურს ცენტრის უფროსთან. ამ ადამიანის მიმართ ტარდება მიზანმიმართული კრიმინალი პირთა ჯგუფის მიერ. პირველი ის, რომ ბატონი გიორგი ბენიძემ, რომლისთვისაც კრიმინალი თურმე უცხო სულაც არ ყოფილა და ეს მესამე დანაშაულია, დასრულებული დანაშაულია, მან სასამართლოს გადაწყვეტილება შეეწინააღმდეგა და არ აღასრულა და სასამართლოს კანონით ძალაში შესული გადაწყვეტილების არ აღსრულება უკვე დანაშაულია და მან
არც ეს გადაწყვეტილება თითქოს დოკუმენტი მიცემული ვერ წაიკითხა, ვერ ამოიკითხა, არ იცის. დოკუმენტი წინ უდევს და ამბობს, რომ არ იცის ამის თაობაზე. ამაზე რა შეიძლება კომენტარი გააკეთო ადამიანმა. ეს არის დამთავრებული დანაშაული და ამიტომ ჩვენ პროკურატურას უნდა მიმართოთ ამის მოკვლევაზე. შემიძლია განმარტოს, რომ სასამართლოსგან არ მემილია არანაირი წერილობითი სახით გადაწყვეტილება, განაჩენის გამოცხადების მომენტიც არ ვესწრებოდით სწორად, იმიტომ რომ მაშინ ასე ვთქვათ, ელექტრონულად ხდებოდა სასამართლოს სტუმრების წარმართვა და შესაბამისად გადაწყვეტილების გამოცხადებისთვის მომისმენია სუბიექტური მიზეზები ამ შემთხვევაში გამოვრცელდა გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო და შესაბამისად არც წერილობით მემილია დღემდე შეხება ჩემი მეუღლის სამსახურში მიღებას მან გაიარა კონკურსი და ამ საკონკურსო კომისიის წევრი გახდა ბატონი აკაკი ტყეშელაშვილი როგორც იმდროინდელი მოქმედი მოადგილე შესაბამისად ამ დოკუმენტებზე ფიქსირდება მისი ხელმოწერა რომ ჩვეულებრივად ეთანხმება კომისიის გადაწყვეტილებას. დღეს კორონავირუსის 8 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ერთი არის ბოლნისის, ხოლო 2 მარნეულის დადასტურებულ შემთხვევებთან კონტაქტი. 2 გახლავთ საკარანტინო სივრციდან, 3 არის სამედიცინო პერსონალი. გვაქვს თუ არა დამშვიდების საფუძველი, რატომ უნდა გვეკეთოს ნიღაბი და რატომ არის აუცილებელი სიფრთხილის ზომების დაცვა, ასევე ზაფხულის დადრომასთან ერთად გააქტიურებულ დაავადებებზე სასაუბროთ. ქუთაისის საეკლესიო საავადმყოფოს ინფექციური განყოფილების გამბი ინფექციონისტი არჩილ ჯალაღონია ისაუბრებს. ის მეორე სტუდიიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა რომ გამონახეთ დრო გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა. დავიწყოთ საუბარი, რა თქმა უნდა, COVID ვირუსით. 8 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა დღეს, წინა დღეებში კიდევ უფრო ნაკლები იყო. შემთხვევა მართალია იკლო, მაგრამ როგორც სპეციალისტები ამბობენ, დამშვიდების საფუძველი არ გვაქვს. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ვითარებას და რას ეტყვით მაყურებელს? რატომ არის აუცილებელი სიფრთხილის ზომების დაცვა? მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სიფრთხილის ზომების დაცვა პირველ რიგში იმიტომ არის აუცილებელი, რომ ადამიანები არ დაავადონ. რაც შეეხება საერთოდ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიას, მონაცემებს დღეს ინტერნეტის საშუალებით ვადევნებთ თვალყურს და ვიცით, რომ ჩვენი ქვეყანა ყველაზე ასე რომ ვთქვათ, კარგ მდგომარეობაში ამ მხრივ რაოდენობის მიხედვით ინფიცირებული ადამიანების გამოჯამრთელების და ასე შემდეგ COVID-თან მიმართებაში ქვეყანა აშკარად წინ არის სხვა მეზობელ სახელმწიფოებთან შევადარებთ და არა მარტო მეზობელ სახელმწიფოებთან. რაც შეეხება სიფრთხილის ზომებს, რა თქმა უნდა, სიფრთხილის ზომები ყოველთვის იქნება ისეთივე აუცილებელი, რომ დავიცვათ, რამდენადაც მაგალითად ახლა რა კორონავირუსი რო არ იყოს, მაგალითად გრიპის დროს, სეზონური ვირუსული ინფექციების დროს არ უნდა დავიცვათ სიფრთხილის ზომები, რომ ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაც საეჭვო და უშუალო ტემპერატურა ან ახველებს ან რაღაც სიმპტომატიკა აქვს რესპირატორული მას რომ უნდა ეკეთოს ნიღაბი და გავიდეს გარეთ ნიღბი და ასე შემდეგ, ეს ახალი არ არის საზოგადოებისთვის. უბრალოდ ამ კორონავირუსულ ინფექციასთან მიმართებაში ეს ყველაფერი უბრალოდ წინ წამოვიდა, იმდენად გლობალური გახდა ეს ინფექცია და იმდენად მასიური და მასშტაბური, რომ ეს სიფრთხილის ზომები უკვე ყოველდღიურობაში, როგორც ჩვევა, როგორც უშუალოდ ატრიბუტი ნიღაბი გახდა უკვე ადამიანისთვის აუცილებელი. ეს რო არა და ეს რო ასე არ გაგვეკეთებია და უშუალოდ ეს ასე რო არ ყოფილიყო და ქვეყანაში ეს ზომები არ ყოფილიყო დაცული, ჩვენი ქვეყანა ვერანაირად ვერ მოხდებოდა მოწინააღმდეგე რიგებში. ზუსტად ეს კარანტინები, ეს ბარიერები, ეს ბუფერები, რომელიც შეიქმნა ამ ეპიდემიის საკონტროლოდ ქვეყანაში, ამან მოგცა აშკარად შედეგი და უკეთესია, რომ ეს შედეგები შევინარჩუნოთ და არ მოხდეს მეორადი აფეთქებები ასევე ქვეყანაში. რაც შეეხება ნიღბის ტარებასთან დაკავშირებით, საერთოდ ნიღბის ტარება ეს ფარდობითი ახლა ეს როდის უნდა ვატაროთ და როდის უნდა არ ვატაროთ, ამას რა თქმა უნდა თავისი მოცემულობას გააჩნია. ხო, ახლა თუ შევდივართ მასიური თავშეყრის ადგილებში და ვიცით, რომ იქ შესაძლებელია იყოს რაღაც ინფექცია, ვირუსი, მათ შორის COVID ინფიცირებული, თუ როცა შიდა გავრცელებები, ახლა ამ ეტაპზე რა თქმა უნდა ფაქტიურად იდენტიფიცირებულია ყველა პაციენტის ანამნეზი და ვიცით საიდან, როგორ, რომელი კლასტერიდან და ასე შემდეგ, მაგრამ არის ალბათობა იმისი, რომ რაღაცა გაგვეპაროს ან რაღაცა ვერ მოხდეს კონტროლის ქვეშ ისე, როგორც საჭიროა.
თუმცა ღია სივრცეში ნიღბის კეთება ჯანმრთელი ადამიანისთვის მე ვფიქრობ რომ რეკომენდაციას არ ვიძლებ ნამდვილად მე პირადად არ ვიკეთებ ახლა როცა გარეთ გავდივარ და ღია სივრცეში მოძრაობ და ვსეირნობა რაღაცა ნიღაბი ნამდვილად არ მიკეთია მაგრამ ახლა თუ შევდივარ აფთიაქში თუ შევდივარ საავადმყოფოში თუ შევდივარ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ის სადაც მასი ბანკი და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ეგ რამოდენიმე ხანი დაუშვათ 1 საათი თუ ნახევარი საათი თუ საათნახევარი რამდენი ხანიც მიწევს ცდა აუცილებლად მიკეთია ეს ნიღაბი მაგრამ მეორე საკითხი არის როცა ამას ვაკანონებთ ასე შემთხვევაში და რაღაც კანონის სახეს ვაძლევთ ამას გადასახედია იმ ადამიანების მდგომარეობაც ახლა რომლებიც ფაქტურად დილიდან სახამომდე სამსახურებში არიან და მათ ნიღაბი უნდა ეკეთონ დამიჯერეთ ცოტა რთულია ამ ნიღბის კეთება ისე რომ ზოგიერთს აქვს რაღაც დაავადებები სასუნთქი სისტემის მხრივ გულსიძახთა პრობლემები დაავადებები ასე შემდეგ რომლებიც ცოტა მიუჩვეველი არის უცებ გაიკეთოს თელი დღის განმავლობაში ნიღაბი მეორე საკითხი არის ვინ აკონტროლებს ამ ნიღბების მდგომარეობა ან რეკომენდაციებში ნიღბები ზოგიერთი არის 2 საათში უნდა იცვალოს ზოგი არის ხანგრძლივი მოქმედების ხარისხი ნიღბის ну ეს თუ ახლა პირობითად ბუპტაფორიას ვქნით ეს სხვა საკითხია და ზოგადად მაშინ უნდა იყოს ამისი კონტროლიც ხო თავისთავად მე ვფიქრობ კონკრეტულად რომ ეს რეგულაციებიც რაღაც დონეზე გადასახედი არის რა სივრცეებში უნდა იყოს აუცილებლად ახლა რესტორანში ნიღბით როგორ უნდა შევიდე არ ვიცი მე პირადად არ ვიცი მე მგონი რომ ამას არ იზამენ ახლა რომ რესტორანში ბატონო არჩი დიდი მადლობა უნდა გითხოთ აუცილებლად სეზონური ინფექციები ახსენეთ ზაფხულია და აქტიურდება სწორედ ეს ვირუსები. თქვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე როგორც წერთ, იმატა ბორელიოზის კლინიკურმა შემთხვევებმა. მკვეთრად გაიზარდა პაციენტთა რაოდენობა და მომართვიანობაც რა თქმა უნდა. განკურნებადია თუ არა ბორელიოზი, იგივე ლაიმის ბორელიოზი ეს ბაქტერიული ინფექცია არის პირობიტების ჯგუფიდან, რომელიც გადადის ტკიპის ნაკმენით და ძირითადად აქტიურდებიან თბილი ამინდები, როცა დგება მაშინ და სხვათა შორის დასავლეთი გამოირჩევა ხოლმე ამ დაავადებით. მომართვიანობა არის ამბულატორიულად ძირითადად ახლა ისეთი რომ ძიმე ფორმა ღმერთმა დაუფაროს ყველას არა გვაქვს, მაგრამ ის რომ სიხშირე არის, ეს ფაქტია. ეს არის ბაქტერიული ინფექცია, რომელსაც იწვევს ბორელია და გამოვლინდება ძირითადად კანის მიერ, თუმცა მას სხვადასხვა გამოვლინებები შეიძლება ართროზული კლინიკით, შეიძლება ტემპერატურით მხოლოდ შესაძლებელია თავის ტკივილით, შეიძლება გულსიძახთა დაავადებების კლინიკით გამოვლინდეს პლუს ტემპერატურა და მათ შორის ენცეფალიტით ერთ-ერთი ყველაზე ასე გართულებები ფორმების ყველაზე ხშირი, ასე რომ ვთქვათ, გართულება, როცა ადამიანი არ იმკურნალებს ან რაღაცა. მკურნალობა მარტივია, არ მოითხოვს რაიმე განსაკუთრებულს, მოითხოვს მხოლოდ სპეციალისტის კონსულტაციას, ინფექციონისტის, ანტიბიოტიკოთერაპიას და რამოდენიმე დღეში, 10-15 დღეში პაციენტი ფაქტურად გამოჯანმრთელებული არის ამ დაავადებიდან. თუმცა თუ არ მივაქცევთ ყურადღებას არ მოვახდენთ მკურნალობას და ასე შემდეგ შეიძლება გართულებები წამოვიდეს. გართულებები საკმაოდ ასე რომ ვთქვათ სერიოზული გართულებები აქვს. მის გამოვლინდება ძირითადად კანზე სპეციფიური ასე რომ ვთქვათ ერითემით. კარგი იქნებოდა თუ კადრშიც ანახებდით ამ ერითემას შემდეგში გავითვალისწინებთ და უცებად განახებთ. სპეციფიური ანუ განსხვავებული ადვილი გასარჩევია რომ ეს ბორელიოზის ერითემა მიგრანის ქვია მას და ამ შემთხვევაში ინიშნება ანტიბიოტიკები და შემდეგ კონტროლი რა თქმა უნდა პაციენტის. როდესაც გვიწევს დაუშვათ სიარული ან სეირნობა ისეთ ადგილებში, სადაც ტყეა, სადაც დაუშვათ ადამიანები ხშირად ვატარებთ ხოლმე სიგრილეში დროს, ასე რომ ვთქვათ, პარკი იქნება ეს, თუ ტყე იქნება, თუ სადაც იქნება. რეკომენდირებულია თუ ტიტველი ადგილები გვაქვს, მაგალითად ხელები, კისერი, შორტები, როცა გვაცვია, რომ დავითვალიეროთ, რომ ხო არ არის ტკიპის ნაკმენი ან რაღაც გამონაყარის მსგავსი. მე მაგალითად ბოლო 2-3 ახლა დღის განმავლობაში რამდენიმე ბავშვი მყავდა კონსულტირებული. ბატონო არჩილ, ასევე ძალიან საშიში დაავადებაა ყირიმკონგოს ცხელება, როგორც ვიცი შემთხვევები რა ხშირია და მით უფრო რთულია მისი მკურნალობა. ვატყობ თქვენ კითხვები ისმევა მწერებით და ტკიპებით გადამდები დაავადებების შესახებ. ყირიმკონგოს პირველი შემთხვევა საქართველოში რამოდენიმე წლების წინ დაფიქსირდა და დაახლოებით თუ არ ვცდები 2009 წლიდან ფიქსირდება უკვე საქართველოში. 2009
წლიდან. თუ სწორად მახსოვს და ერთ-ერთი საკმაოდ ურთულესი ვირუსული ინფექციაა, ზოონოზია, ანუ ცხოველი ტკიპ ადამიანი ასე გადადის და ბუნია ვირიადის ოჯახიდან არის ეს ვირუსი და ადამიანში საკმაოდ რთული ინფექციურ დაავადებას იწვევს პოლიორგანული უკმარისობით, ჰემორაგიული სინდრომით, შეიძლება განვითარდეს ენცეფალიტი, იქ სისჩაქცევები კანზე, მაღალი ტემპერატურები, მთელი რიგი პოლიორგანული უკმარისობით და ლეტალობა ძალიან მაღალი აქვს, 40%-მდე შეიძლება ავიდეს. სპეციფიური მისი რაიმე სამკურნალო პრეპარატი ან ვაქცინა არ არსებობს. არის ანტივირუსული საშუალებები, რომელსაც იყენებენ ამ დაავადების მართვისას და სხვათა შორის გაწერილიც არის საქართველოს ჯანდაცვის დაიწყე მისი მართვის პროტოკოლი, თუმცა ყოველთვის კარგად არ მთავრდება. ყოველთვის 40%-ში მას ახასიათებს ლეტალობას საქართველოში ბოლო დროის განმავლობაში ამ წელში იყო რამდენიმე შემთხვევა და ძალიან ეს ერთ-ერთი ძალიან სახიფათო დაავადება, ასე რომ ვთქვათ, და მას სჭირდება დაუყოვნებლივ სტაციონარი იზოლაცია და მიეკუთვნება ერთ-ერთ ყველაზე საშიშ დაავადების ნუსხაში არის შეტანილი. ზაფხულის დადგომასთან ერთად აქტიურდება ეს ვირუსები, ეს ინფექციები და ამიტომ გისვამთ ამასთან დაკავშირებით შეკითხვებს და კიდევ ერთი ჩვენი საუბრის ბოლოს რომ განგვიმარტოთ, რაც შეეხება ლეიშმანიოზს, რომელიც ემართება ცხოველსაც, ძაღლებს და ადამიანებს. ლეიშმანიოზიც ასევე მოსკიტებით გადადის ფლებოტომუსი არის ასეთი კოღო, რომელსაც გადააქვს ეს დაავადება, ესეც ცხოველი, მწერი და ადამიანი. არსებობს მისი ორი ფორმა, არის კანის ფორმა და ვისცერალური ფორმა. ჩვენთან ძირითადად საქართველოში გავრცელებულია კანისმიერი ფორმა, უფრო აღმოსავლეთში არის, რა თქმა უნდა, ეს დაავადება, თუმცა სპორადული შემთხვევები დასავლეთში გვხვდება. ესეც საკმაოდ ერთ-ერთი რთული დაავადება. პარაზიტი არის ლეიშმანია, რომელიც იწვევს ამ დაავადებას და ესეც ხასიათდება, ასე რომ ვთქვათ, ანემიური სინდრომით, მაღალი ტემპერატურით, პოლიორგანული უკმარისობით და მასაც აუცილებლად სტაციონარში დაუყოვნებლივი მკურნალობა ჭირდება, თუ არის ის ვისცერალური ფორმა. თუ კანისმიერი ფორმა არის, მათ მეწლეულ წყულსაც ეძახიან, მას ამბულატორიულადაც შეიძლება მათი მკურნალობა. თუმცა ეს კოღო არ გადის იქიდან შორს, სადაც არის მისი ადგილსამყოფელი, ანუ ეს ჭაობები, წყალსაცავები, ასევე შეიძლება იყოს დაავადეს ცხოველი ამ დაავადებით და ცხოველიდან შემდეგ მე ადამიანს გადაეცეს, ამიტომ ეს სანიტარული ნორმების დაცვა და ასე რომ ვთქვათ ეპიდემიოლოგიური კონტროლი ამ დაავადების, ეპიდემიოლოგიური კონტროლიც აუცილებელი არის. რომ თავიდან ავირი პროფილაქტიკა მოახდინოთ როგორმე ამ დაავადების. რო გითხრათ, რომ ლეიშმანიოზი მასიური გავრცელება არის, ან რაღაც ხშირი შემთხვევები გვაქვს, არა, სპორადული და ერთეული შემთხვევები არის, თუმცა არის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ, ამომწურავი ინფორმაციისთვის, წარმატებებს გისურვებთ დარიმშვიდობებით. დიდი მადლობა თქვენ გაიხარეთ. ქუთაისის საეკლესიო საავადმყოფოს ინფექციური განყოფილების გამგე ინფექციონისტი არჩილ ჯალაღონია პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, ვაგრძელებთ გამოშვებას. სანტრედიაში მეუღლის მიმართ ჩადენილი ძალადობისა და მუქარის ბრალდებით 1972 წელს დაბადებული პირი დააკავეს. დანაშაულის 3 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ მიმდინარე წლის 3 ივნის საფრთხეზე მდგომარეობაში მყოფმა მამაკაცმა ქალაქ სანტრედიაში ტაქსით მგზავრობის დროს მეუღლეს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. სიცოცხლის მოსპობით დაემუქრა და ცივი იარაღით ხელზე მსუბუქი დაზიანებები მიაყენა. მას შემდეგ, რაც აგრესიული მამაკაცი ავტომანქანიდან გადავიდა, დაზარალებული ქალი პოლიციას დაუკავშირდა და დახმარება ითხოვა. სამართალდამცავებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ბრალდებული მომხდარიდან რამდენიმე საათში სანტრედიაში იმ დროს დააკავეს, როდესაც იგი ქვეითად გადაადგილდებოდა. პოლიციამ დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ნივთმტკიცება დამოიღო გასაშლელი დანა. ჩვეულ სამუშაო გრაფიკზე გადასვლის შემდეგ აიბ სპეციალური სერვისები მღრღნელებისა და ქვეწარმავლების საწინააღმდეგო შეწამვლით სამუშაოებს აწარმოებს. ამჯერად დერატიზაციის პროცესი ავტომშენებლის ადმინისტრაციულ ერთეულში ხარებავას ქუჩაზე მიმდინარეობს. სპეცსერვისების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი განმარტავს, კონკრეტულად რა კატეგორიის ტერიტორიების დამუშავებას ახორციელებენ.
სპეციალურმა სერვისებმა განაახლა სეზონური სამუშაოები დღის მდგომარეობით 21 მაისიდან დღემდე განხორციელდა 5353 გრძივი მეტროს დერატიზაცია და სპეციალური ხსნარით დამუშავება. სამსახურში ამოქმედებულია ცხელი ხაზი და მოსახლეობის მხრიდან შემოდის შეტყობინებები და ჩვენის მხრიდან სწრაფად ხდება რეაგირება. არ დარჩება არც ერთი კონკრეტული ადგილი, სადაც არ მოხდება მისი საჭიროების შემთხვევაში არ განხორციელდება მისი დამუშავება და დერატიზაცია. რაც შეეხება კერძო სექტორზე აქ ჩვენი უფლებამოსილებები არ ხორციელდება, არ მიმდინარეობს, მხოლოდ და მხოლოდ საერთო საცხოვრებელი კორპუსები, ეზოები, სკვერები და მისი მიმდებარე ტერიტორია. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით ეთერში და ვნახოთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული მასალა. საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები 6 ივლისს დაიწყება და 25 ივლისს დასრულდება, ხოლო სამაგისტრო გამოცდები 1-დან 4 აგვისტოს ჩათვლით ჩატარდება. საორგანიზაციო სამუშაოები მიმდინარეობს 24 საგამოცდო ცენტრში, რომელიც განთავსებულია ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, თბილისში და რეგიონებში, ეს გახლავთ ბათუმში, ხულოში, ზუგდიდსა და ოზურგეთში, ფოთში, ქუთაისში, ახალციხეში, თელავში, გორსა და რუსთავში და წელს მონაწილეობას იღებს 55000-ზე მეტი აბიტურიენტი და სტუდენტი. სექტორში 10 გამოსაცდელზე მეტი არ დაიშვება. საგამოცდო ცენტრის შესასვლელში აუცილებელია თერმოსკრინინგი, სოციალური დისტანციის მაქსიმალური დაცვა. მითითებების შემთხვევაში ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება, სამუშაო მაგიდის წინ დამცავი ბარიერი და მაგიდებს შორის სიგანეში 2 მეტრიანი დაშორება. კონდიციონერის გათიშვა პირბადეების აუცილებლობა. ეს იმ წესების ნაწილია, რაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ და დაავადებათა კონტროლმა გამოცდების ჩასატარებლად შეიმუშავეს. თუ რამოდენიმე დღით ადრე გამოცდებამდე აბიტურიენტს აქვს სიმპტომები, რაც ჩამოგისახელეთ, ომატებული ტემპერატურა 37-დან ზემოთ, აქვს ხველა, სუნთქვის გაძნელება, რა თქმა უნდა, მან უნდა მიმართოს პირველადი ჯანდაცვის, ანუ ოჯახის ექიმს და ოჯახის ექიმის რჩევით იქნება ის შემდგომ გამოკვლეული. ამას, რა თქმა უნდა, ამ აბიტურიენტებისთვის უფასოდ ყოველგვარი გადასახადის გარეშე ჩავატარებ. პანდემიის პირობებში უნდა აიკრძალოს თუ არა კონდიცირება შენობებში და გამოცდების დროს. ეს კითხვა საზოგადოებაში აქამდეც არსებობდა. ინფექციონისტ მაია ბუწაშვილის თქმით, კონდიცირებასთან დაკავშირებით კორონავირუსის დადასტურებული გადაცემის მსოფლიოში მხოლოდ ერთი შემთხვევა ჩინეთის ერთ-ერთ რესტორანში არის აღწერილი. ამიტომ ეს რისკი ძალიან დაბალია. კონდიცირების აკრძალვა და შესაბამისად მაღალი ტემპერატურა გამოიწვევს პირბადეების გამოყენების გაძნელებას. ერთი მხრივ სიცხეში უფრო მეტად გართულდება სუნთქვა პირბადით და მეორე მხრივ პირბადის ოფლით დასველების რისკი მოიმატებს, რაც ადამიანებს გაუძნელებს პირბადის გამოყენებას. სხვადასხვა ქვეყნებში მაღალი რეპუტაციის სამედიცინო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ ასეთ ცალსახად გაცემული რეკომენდაცია კონდიცირების აკრძალვის შესახებ არ არსებობს. კონდიციონერების აკრძალვა და შესაბამისად მაღალი ტემპერატურა გამოიწვევს პირბადეების გამოყენების გაძნელებას. ერთის მხრივ სიცხეში უფრო მეტად გართულდება სუნთქვა პირბადით და მეორეს მხრივ პირბადის დასველების რისკი ოფლით მოიმატებს, რაც ადამიანებს გაუძნელებთ პირბადის გამოყენებას. სხვადასხვა ქვეყანაში მაღალი რეპუტაციის სამედიცინო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ ასეთ ცალსახად გაცემული რეკომენდაცია კონდიციონერების აკრძალვის შესახებ არ არის. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილის პატა იმნაძის თქმით, მთავარი დისკომფორტი აბიტურიენტებისთვის სიცხე და გაგრილების სისტემის შეზღუდული მომსახურება იქნება, თუმცა გადაწყვეტილება შეიძლება გადაიხედოს. ანტიკრიზისული ბიუჯეტით ეკონომიკის ზრდა -4%-ია, ბიუჯეტის დეფიციტი კი 8.5%. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ანტიკრიზისული ბიუჯეტის პრეზენტაციაზე განაცხადა. ჩვენ ვპროგნოზირებთ ეკონომიკურ ზრდას -4%-ს, საშემოსავლო ნაწილში ჩვენ გვაკლდება ბიუჯეტში 1.8 მილიარდი. ყველა მიმდინარე და კაპიტალური ხარჯების თვალსაზრისით ბიუჯეტში შემცირდება ხარჯები დაახლოებით 600 მილიონით და ბიუჯეტის დეფიციტი აი ამ პარამეტრებით საპროგნოზო იქნება დაახლოებით 8.5%. გიორგი გახარიას განცხადებით, ანტიკრიზისულ ბიუჯეტს საერთო არაფერი აქვს პოსტკრიზისულ გეგმასთან, რომელზეც მთავრობა მუშაობს ადგილობრივ და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად და მიზნად ისახავს ეკონომიკის აღდგენას 2021-23 წლებისთვის. ანტიკრიზისული ბიუჯეტისთვის 3.4 მილიარდი ლარია გამოყოფილი. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ ბიუჯეტის დეტალებზე ისაუბრა. საბიუჯეტო დეფიციტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფისკალური პარამეტრი
პარამეტრი 2.5%-დან გვესდება 8.5%-მდე და ჩვენ მომავალ წლებში, რა თქმა უნდა, იმ პოსტკრიზისული გეგმის ფარგლებში აუცილებელი იქნება დეფიციტი დავაბრუნოთ იმ ნიშნულზე, რომელიც ფისკალურ სტაბილურობას უსრულებს. ის თანხა, რომელიც შემოწირულობებით მოგროვებულია ფონდში 133.5 მილიონი და არის ეს როგორც დამატებითი თანხა განსაზღვრულია ბიუჯეტში და პირდაპირ ბიუჯეტში გაიწერა, რომ ეს მისი ხარჯვა მოხდება მთავრობის გადაწყვეტილებების შესაბამისად, მხოლოდ COVID-ის საწინააღმდეგო ღონისძიებებზე ან მისგან დაზარალებულთა დახმარებებზე. გიორგი გაგაურიძემ ასევე აღნიშნა, რომ აპრილის მდგომარეობით ეკონომიკა 16%-ზე მეტით შემცირდა. პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის შედეგები ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკატერინე მიქაბაძემ გადაცემაში ევროპის დრო შეაჯამა. მისი თქმით, ჯერჯერობით უცნობია ზუსტი რიცხვი თუ რაოდენობით შემცირდა პანდემიის დროს სამუშაო ადგილები, თუმცა ასეთი სავარაუდოდ 90,000 ადამიანია, რადგან 1200 ლარიანი უმუშევრობის კომპენსაციის მისაღებად სწორედ ამდენი ადამიანი დარეგისტრირდა. ეკატერინე მიქაბაძემ ასევე სავაჭრო ბრუნვის შემცირებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში აპრილის თვეში კლება 27.9%-ს გაუტოლდა. მარტში ჰქონდა 22%-იანი კლება, აპრილში კლება 27.9%-ს გაუტოლდა. შემცირდა იმპორტიც, მარტის თვეში იმპორტი 12.7%-ით იყო შემცირებული, ხოლო აპრილში უკვე 38%-ს გადააჭარბა ამ შემცირებამ. ეს როგორც უკვე აღნიშნე, მოსალოდნელი იყო და ზოგადად მსოფლიოში ორნიშნა კლების ტემპები ფიქსირდება სავაჭრო ნაკადებში. საგარეო ვალი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 55%-მდე გაიზარდა. ამის შესახებ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე მირაკლი კობზანაძემ განაცხადა. ჩვენ გაგვეზარდა ეს მნიშვნელოვნად და მაგრამ არის ფარგლებში 60%-ს არ უნდა აღემატებოდეს კანონიდან გამომდინარე და ჩვენი ამოცანა გახლავთ, რომ შევინარჩუნოთ აი ამ ფარგლებში სლაი. ფინანსთა მინისტრის თქმით, 1.5 მილიარდიანი სესხიდან 850 მილიონზე ხელი უკვე მოწერილია. წლის ბოლომდე თითქმის ყველა თითქმის ახლა ჩამო, თუმცა ისიც მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ არაერთხელ ითქმა და დღესაც გავიმეორებთ, რომ ჩვენ რასაკვირველია ეს სესხები და ამ თანხის მობილიზება მარტივი მეტობით გავაკეთეთ, ანუ ველოდებოდით უფრო მძიმე სცენარისთვის. და თუ ეს მძიმე სცენარი არ გათამაშდა, ჩვენ ამ თანხას სრულად ამ წელიწადში არ დავხარჯავთ, ეს მოხდება ამ თანხის ნაწილის დახარჯვა 2021-ში, რათა არ მოგვიწევს იქაც ძალიან დიდი ვალების აღება. ეკონომისტ გიორგი კეპულაძის შეფასებით, საგარეო ვალის ზღვარი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და მისი თქმით, არანაკლებ საყურადღებოა თუ როგორ დახარჯავს მთავრობა ამ თანხას. სოვალია სად დავხარჯავთ ამ საგარეო ვალს. სწორედ შესაძლებელია რომ ქვეყანას ჰქონდეს ვალი, მაგრამ ის კარგად აბანდებდეს, მარტივად რო ვთქვა, საკუთარ ეკონომიკაში ამ პულს და შემდეგ ამით იწვევდეს ეკონომიკურ ზრდას. ზრდა წელს იქნება სამწუხაროდ უარყოფითი. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ რა თქმა უნდა საგარეო ვალის აღება დაგჭირდება, თუმცა ცოტა უცნაურია, რომ რაღაც აი წელს არ დაგჭირდება, არ დაგჭირდება, მაგრამ მაინც ავიღებ. რაღაცა ცოტა ისეთ შექმნას გავს ბანკი რო გვეუბნება, რომ აი შეიძლება რომ ცოტა მეტი თანხა აიღო და რო არ გჭირდება და მაინც ვიღებ, რაღაც დუნებსავით. ყველა უნდა გავითავისოთ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი შედგება ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებიდან და ჩვენ მთავრობას ვირჩევთ იმისთვის, რომ მან გოლიულად ხარჯოს ეს ფული. არ დახარჯოს ეკონომიკა რაღაც სოფლის მეურნეობის განვითარების არარსებულ პროგრამებში, რომელიც არანაირ უკუგებას არ იძლევა, ასევე არ დახარჯოს ისეთ მიმართულებებში, რომელიც ეკონომიკურ ეფექტს არ გვაძლევს. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2020 წლის პირველ კვარტალში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 41.7%-ით შემცირდა და 165.5 მილიონი ამერიკულ დოლარამდე დაეცა. ფინანსთა მინისტრმა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის კლებასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ ეს პირდაპირ კავშირშია პანდემიასთან. პირველი კვარტალი პანდემიამდეა? პირველი კვარტალი არის პანდემიამდე? არა. პანდემია დაწყებული იყო უფრო ადრე მთელ მსოფლიოში და ზოგადად სენტიმენტები არა, წინა წლებზე უნდა დამისვენოთ. რაზეც კითხეთ, იმაზე გიპასუხებთ ერთი წუთით. ზოგადად უკვე დაწყებული იყო. თქვენიც თუ ჩვენთან ეს საბჭო, მწყობრთა შორის საკოორდინაციო უკვე შეიქმნა იანვრის ბოლოს. ანუ მონოდინები არსებობდა. თქვენ თუ გონიათ, რომ მონოდინები არსებობდა საქართველოში და სხვაგან არ იცოდნენ რა ხდება, ძალიან ცდები.
ბოლო 24 საათში საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა მაჩვენებელი 8 გაიზარდა, მათ შორის 3 პაციენტი ბოჭორიშვილის კლინიკის თანამშრომელია. პრემიერ-მინისტრის განცხადებით კი 2-ის დაინფიცირების პირველ წყარო ბოლომდე ჯერჯერობით გაურკვეველია. ბოჭორიშვილის კლინიკა მათი პერსონალის ინფიცირების მიზეზები განმარტა, როგორც კლინიკის გამგეობის თავმჯდომარე აღნიშნავს, მათი 3 თანამშრომელი პაციენტისგან დაინფიცირდა. COVID-თან ბრძოლა ეს არ არის მარტო დარჩი სახლში, მივცეთ თუ არა პლაქველინი, რაც თქვენ ასე ძალიან გაინტერესებდათ ხოლმე. ეს არის სხვა ცხოვრების სტილი თვითონ მე პერსონალისთვის. ეს არის ცხოვრება, როდესაც შენ არც სამართალდამცავი გიდგას გვერდით, არც დაცვა, ექიმიც ხარ, ფსიქოლოგიც ხარ, დედაც ხარ და ხანდახან პატრულიც ხარ. ჩვენ მოგვიწია სამწუხაროდ არაადეკვატურ ერთ-ორ პაციენტთან ურთიერთობა, რომელსაც არაადეკვატური ქცევები ჰქონდა ფსიქიური პრობლემების გამო, ჰქონდა პერსონალთან პირადი შეხება, არ გვეკარებოდა არავინ გარკვეული რისკების გამო, არც ერთი სამართალდამცავი ორგანო სამწუხაროდ მიუხედავად ჩვენი თხოვნისა. საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული 818 შემთხვევა, მათ შორის 686 გამოჯამრთელებულია. გამოშვების ბოლოს ნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. მიმართავ მაყურებელს, შეგიძლიათ COVID-19-თან დაკავშირებით თქვენთვის საინტერესო კითხვები და თემები მოგვეწოდოთ ტელეკომპანია Rioni-s Facebook გვერდზე. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლეები, რომელიც დღის ამბების შემოქმედებით გუნდთან ერთად მე, გეგინემსიწვერიძემ გაგაცანით. დეტალურად კი ჩვენს ინფორმაციებს გაეცნობით Rioni-s Facebook და web გვერდზე. დროებით გამშვიდობებით.